ხაზეც ასახარული ინფორმაცია. ფიქრობ, ყველა ჩვენი მორაგბე სპორტის ყველა გულში მატიორი გახარებულია აღნიშნული ინფორმაციით. ეს არის საშუალება, რომ კიდე უფრო მეტი საშუალება მეთ ჩვენ მორაგბეებს, რომ საერთაშორისო აღიარება და გამოცდილება ნინელა უახლებდებით იმ ელიტარულ სარაგბო ქვეყნებს და არა მარტო მიუახლოვდით დარწმუნებულად, რომ ჩვენ გრისულ ადგილს დავემკვიდრებთ. და ის ფაქტი, რომ ამ პროექტის კომენტირებისას ახალი ზელანდიის რაგბის კავშირის პრეზიდენტმა პირველი ვისთანაც სურვილს გამოთქვა თამაშის, ეს საქართველოს ნაკრები დაასახლა და აღნიშნა, რომ ახალი ზელანდია სიამოვნებით ჩამობრძანდება თბილისში ეს მატჩებზე, ეს ძალიან ბევრს ნიშნავს, ეს არის ჩვენი მორაგბეების აღიარება და ბუნებრივად ჩვენ ეს შანსი უნდა გამოვიყენოთ. მე დარწმუნებული ვარ, რომ პროცესები კიდევ უფრო დაჩქარდება, ჩვენი მორაგბეების წარმატება იქნება იმის წინაპირობა, რომ ჩვენ აუცილებლად არერთ საერთაშორისო შეჯიბრებაში მივიღებთ მონაწილეობას და იქნებით წარმატებულები.